Batumshi cekuis masaulebelma Mozarts scema momghdaris avarjisho darbashi damontazhebulma kamerebma daafiksira. Irgveva rom koreografma 12 tslis bichse fizikurat da psikhologiurat sva bavshobis tandasrebit izalada. Tsalodobis amsakhveli mdzime kadrebi samartaldamtsavma uqebam mas shemde gamoigo rats mshoblebis skolashi incidentis gasarkvevat mevidnen. Pedagogi Merab Dorlidze samsakhuridan direktsiam maleve gaatavisupla, mas Batumis sakhalako sasamartlo mkholod 2000 lariani girao sheopharda. Koreograf Sara Sulclonis მიმართ ძალადობის ფაქტზე პროკურატურამ ბრალდება წარუდგინა სასჯელი 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Ესკადრები ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ცეკვის გაკვეთილზე სათვალთვალო კამერამ დააფიქსირა. მაშინ ჩანს, რომ მოზარდზე ქორეოგრაფი მერაბ დოლიძე სხვა ბავშვების თანდასწრებით გაკვეთილის განმავლობაში რამდენჯერმე ძალადობს. ბავშვის დაცვას მოძალადე პედაგოგისგან ქორეოგრაფის დამხმარე ქალი ცდილობს. შემთხვევა დაახლოებით ერთი თვის წინ მოხდა, თუმცა ინციდენტის შესახებ ცნობილი ახლახანს გახდა. Სათვალთვალო კამერების ჩანაწერი სამართალდამცველებმა მას შემდეგ გამოიღეს, რაც მომხდარი ინციდენტის გასარკვევად სკოლაში მშობლები მივიდნენ. Мама ყვება, რომ მსგავს ფაქტებს ადგილი ადრეც ჰქონდა, თუმცა პედაგოგი საუბრის მერე დაფირდა, რომ მსგავსი აღარ განმეორდებოდა. Ეს ადამიანი, აი, როდესაც ჩემმა მეუღლე მივიდა, დააკაკულა კარი, შეუღო და თქვა, რომ რაში იყო საქმე, აი, ეხნა იყო აგრესიული, აი, მთელი პასუხისგებლობით იყო აგრესიული და გაიწია ჩემი დისკი და ჩემებმა გამოუძახეს საპატრულოს, ასა პოლიციას რა, და აი პოლიციაში ჩვენების მიცემის შემდეგ, ანუ წარსული ფაქტები, რომ იქ წამოარტყა, იქ დისტანციონი ჩაარტყა, იქ რაღაცები, ის რომ აი ამოიღეს კადრები და ამის შემდეგ გახდა ცნობილი, რასთან ჰქონდა საქმე, ანუ ამცემის ფაქტთან. როდესაც ქვეყანაში ერთი თუნუქის ფურცლის ღობის გამო, არ თუნუქის ფურცლის ღობის გამო 4-დან 6 წლამდეა ბავშვი, რომელიც სახელმწიფოს დაქვემდებარებაში, ქალაქის ცენტრში არსებულ დაწესებულებაში დაკავს ცეკვაზე მშობელს და მასწავლებელი, აი დაახლოებით 9:00 საათის 40 წუთის განმავლობაში ლანძღავს, აბულინგებს, ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენს და რაც ყველაზე საშინელია, ცემს. Და ამ პროცესში ერთვება მისი მეუღლე და იმასაც ხელს კრავს, ფეხს კრავს, არ ვიცი, ასეთ იმას აწყობს 2000 ლარი. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორის განცხადებით, მან ძალადობის შესახებ მეორე დღეს გაიგო. პედაგოგი მომხდარის გამო სამსახურიდან მალევე გათავისუფლდა. პედაგოგმა იძალა მოსწავლეზე. ეს ფაქტი იმ დღეს არ გახმაურებულა, მეორე დღეს, როგორც მე გავიგე, სამსახურში ამ დროს არ ვიყავი, საღამოიყო. Მოვიდა მშობლები, მოხდა ინციდენტი, მოხდა პოლიციის გამოძახება და სწორედ ამ დროს შევიტყვე ფაქტის შესახებ. ჩვენ 11-ში ამოვიღეთ ფაქტები სამართალდამცავებთან ერთად, ეგრევე გაფორმდა ბრძანება მისი გათავისუფლების შესახებ. ჩემთან მანამდე არავინ არ შემოსულა მსგავსი პრეტენზიით, არც განცხადებით მომმართავს არავინ, არავის. Შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო პირველი ფაქტი და ინციდენტი, რომელსაც მე შევისწავლი ფაქტზე და ამიტომაც მოხდა ესეთი მკაცრი რეაგირება. ეს ადამიანი ამ ამბით არ გაუცნია არც ქალაქს და არც საზოგადოებას. წლების განმავლობაში წარმატებულად ეწეოდა თავის საქმიანობას და რა გითხრათ, ფაქტია, რომ დანაშაული მოხდა. Მე არ მიმყოფებოდი იმ დროს ადგილას და შესაბამისად საქმის დეტალები ჩემთვის არ არის ცნობილი. ვიდეო რა ნახეთ თქვენ თვითონ, როგორი რეაქცია ჰქონდა? იყო პირველი შემთხვევა, არ იყო, ამბობენ. Ара, როგორ გეყადრებათ? ჩვენთვის არ არის სხვა შემთხვევა ცნობილი. მოძალადე პედაგოგს კამერების წინ გამოჩენა არ სურს. სატელეფონო საუბარში კი თავს იმით იმართლებს, რომ მოზარდმა სხვა ბავშვზე იძალადა. აჰა, აღარ მინდა საუბარი, ბიჭო, აღარ მინდა და არ ვაკეთებ კომენტარს, დამანებეთ რა თავი. ბავში მიცემა იქ კუთხეში გაყვანილი ხავდა, ბავში გამისისხლიანა ნაცემი. და მე იგივეთი უპასუხეთ, თქვენ 12-ის ბავში თქვენ მე იმაშებით რა, გეხვეწებით რა, სასამართლო იქნება დაფიქსირდება ყველაფერი. ფაქტზე გამოძიება ძალადობის მუხლით გრძელდება. პედაგოგი დაკავებული არ არის, თუმცა მას ბათუმის საქალაქო სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით 2000 ლარიანი გირაო შეუფარდა.